Adresa este că gata să mi-ți dați să-ți reșiți Twitter-ul, ce nu-i sapore, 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 nu-i გამარჯობა გიორგი. გამარჯობა. ესე იგი წარმატებას გისურვებთ და რა თქმა უნდა ძალიან კარგია ეს პირველი. გურული ხართ? ხო. დავისწავლეთ. ესე იგი აღნიშნე უკვე რომ სადიპლომო ფილმია. მოგვიდ რო ვთქვა რატომ კი, კარგი, გასაგებია რომ გურული ხართ და გასაგებია დერდუბაძესთან კავშირები, მაგრამ ხო, უბრალოდ რომ მაგვიხსნათ, რატომ გადაწყვიტეთ თან მსახიობების შერჩევის პროცესზეც რომ მოგვიყვეთ, ვიცით რომ ერთ მსახიობ ერთი მსახიობი გურიაში იპოვეს და მოკლედ ეს ყველა დეტალი გაგვიზიარეთ. კი ბატონო. Ესე იგი, მეც და თითოეულ გურულს, გურულის საყვარელი პოეტი, პოეტი მწერალი არის ნოდარ დუმბაძე. შესაბამისად, ჩემი ძალიან დიდი მიზანი იყო ის, რომ ეს ძალიან კარგი მოთხრობა გამეცოცხლებინა და არისო ეს მარტივი ახალგაზრდა გამოუცდელი რეჟისორი, რომელიც სადიპლომო ნამუშევარს აკეთებს და ეჭიდება ისეთ პოეტს, როგორიც ნოდარ დუმბაძე არის, ეს არა მარტივი და მე ყველაზე მეტად რაზე ფიქრობდით, როდესაც ეს გადაწყვეტილება, აი რისი გეშინოდათ, როდესაც ნოდარ დუმბაძესთან შეხებას აპირებდით, მის შემოქმედებასთან? პირველ რიგში ძალიან დიდი პასუხისმგებლობაა ის, რომ ამ ხელა პოეტს შეეჭიდო და მის ნაწარმოებზე იმუშაო და რავი, ჩემ თავში ვიყავი დარწმუნებული და ვეცადე მაქსიმუმი მართლაც. გადაღებები მიმდინარეობდა ოზურგეთში, ოზურგეთის სოფლებში, მთლიანად მუნიციპალიტეტში. ანუ მხიარულად ჩაიარა. კი, უბრალოდ ძალიან პატარა დრო მქონდა ჯამში, გადავიღე სამ დღეში ფილმს. და ნომინაციები და სპეციალური ჩვენებები გაიმართა საკუთ წარმატებულ კინოფესტივალებზე. მოგვიყევით ამის შესახებ, როგორ აღმოჩნდით იქ და ასე მუსიკა გვესმის ახლა ჩვენ, ვინ არის კომპოზიტორი? ესე იგი, ნომინაციები იყო საკმაოდ ბევრი: ლოს-ანჯელესი, ლონდონი, მიუნხენი, თბილისი და ასე შემდეგ. Ну, ჩემს სადღაც 40 ფესტივალამდე იყო. ოფიციალური ნომინაციები იყო და პლუს სპეციალური ჩვენებები გამართა. გამომდინარე იქიდან, რომ ეს ძირითადი ნომინაციები დაემთხვა პანდემიის დროს, ჩატარდა ონლაინ და შესაბამისად ვერ წავედი. რაც შეეხება მუსიკას, მუსიკაზე აქ მართლაც ძალიან დიდ როლს თამაშობს. მუსიკა გააკეთა ქართველმა კომპოზიტორმა ლევან ბაშარულმა, რომელიც მოღვაწეობს გერმანიაში, კერძოდ მიუნხენში. ჩემმა ის მის ისტორია აქ მოუყვებით იმედისთვის. კი, ძალიან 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 დიდი საქმე გააკეთა მუსიკამ ამ ფილმისთვის, სრულიად შეცვალა ყველაფერი და ხო, რა ვიცი, ვერენა მარია ფიცი იყო მიუნხენის სიმფონიური ორკესტრის. მისი მუსიკა მოხვდებოდა დუმბაძის ნაწარმოებს. ერთი გითხარით, რა თქვა ოჯახმა დუმბაძის? ქალბატონმა ქეთევანმა როცა იხილა ფილმი, აი ძალიან მოეწონა. აი მოკლედ რო გითხრათ, ძალიან მოეწონა. მოკლედ ვიზა გაქვთ. გიორგი, ძალიან საინტერესო დეტალი, ასევე მსახიობი, ხო, რომელიც სოფლში იპოვეთ ბავშვის როლზე, ესეც რომ მოგვიყვეთ, რომ მიაგე. კი ბატონო, ესე იგი, მსახიობები ძირითადად არიან, ну, რამდენიმე არის, მაგრამ არიან ოზურგეთის თეატრის მსახიობები და ბავშვებს მქონდა საკმაოდ რთული კასტინგი, რადგან ესეთი ტიპაჟური ინდოდა. გურიაში ტარდებოდა ეს კასტინგები? კი, გურული ვაღანა იპოვეს, საიპოვეთ? აი, ბევრი ვეძებ მართლა, ალბათ ერთ 500 ბავშვი ვნახე და საბოლოოდ ნოდარ დუმბაძის სოფელში მივაგენი ლუკა მათთაიშვილს. ქრონომეტრაჟი რამდენია ფილმის? 25 წუთი. 25 წუთია. და იცით რა მაინტერესებს? ეხლა ძალიან ბევრი კინოფესტივალი შესახებ თქვით, ლონდონი, ლოს-ანჯელესი, მიუნხენი და ასე შემდეგ. რამდენად მარტივი გასაგებია იმ საზოგადოებისთვის, რომელზეც ჩვენ საუბრობთ? აი ის ამბავი, რომელზეც არის ჯერ მოთხრობა და შემდეგ უკვე ფილმი. ანუ
მათვისაც პრობლემა ეს თუ არის თქვა საჭირო დამატებითი ახსნა განმარტებები. Ეცეთ რა არის ეს იმდენად ასე თქვა ევროპელისთვის რთული მოთხრობა არის, არ იქნება მარტივად გასაგები, მე ამას ფიქრობდი კიდეც, მაგრამ რადგან სტუდენტური იყო, მაინც გაძვრა ესე თქვა რა. ფართო საზოგადოება როდის იხილავს ამ ფილმს? Შეუძლია ეხას ნახვა. საჩო გუძლია მიხილავ. YouTube-ზე იძებდება, ხო? კი ბატონო. დიდი მადლობა გიორგი, წარმატება უნდა გისურვოთ, რა თქმა უნდა. ეს და შემდეგი ნამუშევარი უკვე ფიქრობთ ახალ ნამუშევარზე? შემდეგ ნამუშევარზე ფიქრობ, ჯერჯერობით თავ შევიკავებ დეტალებისგან და თითოეულ იმ ადამიანს მინდა დიდი მადლობა გადაუხადო, ვინც ძალიან ცირე დიწვლილიც კი შეიტანა ფილმის შექმნაში, საკმაოდ ბევრი ადამიანია ესეთი. დიდი მადლობა. და როდესაც აქედან დასკვნა სადიპლომო ნამუშევარი როგორი წარმატებული აღმოჩნდა და კაცმა გურული ვარო თქვა, არა და გურულს ეკითხებიან რა შვებიო, რა ვქნაო, გიპასუხებს და რა ვქნა თურმე ამას გულისხმობს. მოკლედ. წარმატება უსურვოთ გიორგის, ვემშვიდობებით, ახლა 10 საათი შესულა, ვუყურებთ ახალ ამბებს.